Ტრაგედია, რომელიც გულგრილს ვერ ავის, დატოვებს ვანის რაიონის სოფელ ქვედა გორაში მამაკაცმა თავი, იმიტომ მოიკლა, რომ მცირეწლოვანი შვილის ოპერაციის ფული არ ჰქონდა. მისი ბოლო სიტყვა იყო, რომ დაკრძალვიდან შემოსულ ფულს ოჯახი ოპერაციას მოახმარდა. ბავშვს გადაუდებელი სამედიცინო დახმარება ჭირდებოდა, ამისთვის განკუთვნილი თანხაკი სადაზღვევო კომპანიამ დროულად არ გადარიცხა. ამ საქმით უკვე დაინტერესდა ჯანდაცვის სამინისტრო, ჯერჯერობით უცნობია, ვის დაეკისრება პასუხისმგებლობა ქარჩხაძეების ოჯახში მომხდარ ტრაგედიაზე. ამ ადგილზე იყო ჩამოგიდებული. მეუღლე მნახა პირველად. ეს ის ადგილია, სადაც 21 მარტს ოჯახის წევრებმა მერაბ ქარჩხაძე გარდაცვლილი იპოვეს. ოჯახის უფროსმა თავი მოიკლა. მიზეზი უსახსრობის გამო. მისი 13 წლის შვილისთვის გადაუდებელი ოპერაციის 5 დღით გადადება გახდა. უზარმა ხელი მოიტეხა და გაუსაძლი სიტყვილები აწუხებდა. ქარჩხაძეების ახლობლები ამბობენ, რომ ოჯახი სოციალურად დაუცველია და ოპერაციისთვის საჭირო თანხის გადარიცხვა სადაზღვევო კომპანიამ დააგვიანა. Armenian ekimtan ikit akit Kutaisidan Ivanshi Vadidan Kutaisidan mivdam dones 13 წლის მოზარდმა ხელი 18 მარტს მოიტეხა, თუმცა როგორც ქარჩხაძეები ამბობენ, ექიმები თანხის ჩარიცხვამდე ოპერაციის გაკეთებას არ ჩქარობდნენ. მამამ შვილის მდგომარეობას ვეღარ გაუძლო და თავის მოკვლა გადაწყვიტა. 13 წლის გოგონა უმწეოთა სახელმწიფო პროგრამით იყო დაზღვეული GPI Holding-ში. სადაზღვევო კომპანიამ ქუთაისის ინტერვენციული მედიცინის ცენტრში ოპერაციის თანხა შემთხვევიდან მხოლოდ 13 დღეში გადარიცხა. ვარი რო იყო რო ვერ დაგეხმარებით არამ ვაადგა და ბავშვს უთხრა. ნუ გეშინია მამიკო, ჩემი გასვენებს ბულტო, თქვენო ოპერაცია გაიკეთეთო და ადგა მეორე თუ იყო მესამე დღე თავი დაიხჭო. უთაისის ინტერვენციული მედიცინის ცენტრში დღეს კომენტარს არ აკეთებენ. თანხის 13 დღით დაგვიანების მიზეზი დღეს სადაზღვევო კომპანია GPI Holding-ში განმარტეს. მოთხოვნა იყო გეგმიურ ოპერაციაზე, არა გადაუდებელზე, ვინაიდან როგორც სამედიცინო პერსონალმა ჩათვალა საავადმყოფოში, ოპერაცია საჭირო იყო გეგმიური, ასე ვთქვათ, გეგმიურად. იმიტომ რომ მოტეხილობის შემდეგ გარკვეული რაღაც პერიოდი უნდა გასულიყო, რომ შესაძლებელი გამხდარიყო ოპერაციის ჩატარება. ვანის რაიონის სოფელ ქვედა გორაში მომხდარ უბედურ შემთხვევას ჯანდაცვის მინისტრიც გამოეხმაურა. პაციენტმა სამედიცინო დაცულებას მიმართა ტრავმის მიღებიდან მეორე დღეს, დაიგეგმა ოპერაციული მკურნალობა, ანაზღაურება, საგარანტიო წერილის მიწოდება იყო მეხუთე დღეს სადაზღვევო კომპანიის მიერ, ამით ექიმების მიერ დაცულება და არ დარღვეულა, ეს არის ჩემ ხელთ არსებული ახლა არსებული ინფორმაცია. მინისტრმა განაცხადა, რომ საქმეს დეტალურად შეისწავლის. რა გახდა ოპერაციის 13 დღის შემდეგ ჩატარების მიზეზი? ამაზე ჯანდაცვის სამინისტრომ მოკვლევა დაიწყო.